სახელი გვარი ელგუჯა ბურდული დაბადების თარიღი და ადგილი 1941 1 აპრილი ქალაქი თბილისი ოჯახური მდგომარეობა მეუღლე სამი შვილი ერთი შვილიშვილი ცოტა რამ თქვენი ოჯახის წევრების შესახებ მეუღლე მხატვრული კითხვის პედაგოგია. ჩემმა უფროსმა ვაჟიშვილმა კონსერვატორია დაამთავრა. ეხლა მუსიკოსია. ყავს მეუღლე და შვილი. ჩემი ქალიშვილი მაია ბურდული. დაამთავრა თეატრალური ინსტიტუტი, ჟურნალისტიკა, რეჟისურა. თანამშრომელია თქვენი მეორე არხის საინფორმაციო განყოფილებაში. ყველაზე უმცროსი 18 წლის ბაკური ბურდული თეატრალურ ინსტიტუტში სამსახიობო განყოფილებას მეორე კურსის სტუდენტი. თქვენი ძირითადი პროფესია. რამდენი პროფესია შეიცვალეთ სანამ მსახიობი გახდებოდით? უამრავი. ძირითადი პროფესია მსახიობობა. ვიყავი თბილისის ზღვაზე მაშველად მუშაობდი. სუფიშვილის ანსამბლში წვეკავდი. მშენებელიც ვიყავი. ბენზოკალონკაზეც მუშაობდი. მე მსახიობი ვიყავდი. როგორ გახდით მსახიობი? პირველად რომელმა რეჟისორმა აღმოაჩინა თქვენი მსახიობური მონაცემები? მე დავიწყებდი სულთავიდან. ცოტა კურიოზულია, მაგრამ არა უშავს. ბატონი რეზო ჩხეიძე ღებდა ფილმს ჩვენ ეზოს. წელი არ მახსოვს. და იქ გიორგი შეგელაიას უნდა ეცეკვა ეზოში, თან წვიმაში. შლანგებით იყო წვიმის. და ამ დროს ჩვენ რეპეტიცია ჰქონდა სადარბაზო რკინიგზელთა სახლის დარბაზში. შემოვიდა ასისტენტი და მაღალი ბიჭი უნდა დადოთ და მაღალი მეიდამაინც მეამირჩიეს. წამიყვანეს, რა ხდება ვიკითხე და აი უნდა გადაიღოთ და წვიმაში იცეკოთ. იმ ფილმში გიორგი რო ცეკვავს, ის ჩემი ცეკვაა ჩაწერილი. მე მგონი გიორგის არ ეწყინება. ესე მოვხდი პირველად ეკრანზე ცეკვით. მეორე იყო თბილისელი სამველ გასპაროვი იღებდა თავის პირველ ფილმს, რომელიც ოდესის კინოსტუდიაში ჩაეშვა მაშინ და მაშინ მითხრა, ცოტა ნორმალურად ღერი ვარ და მითხრა, რომ როგორც თილის მოვა, შენი სიმღერა მინდაო, რომ ამ ჩემ პირველ ფილმში იყოსო. ცოტა არ მინდოდა, მაგრამ ვიმღერებოდას. და ესე დაიწყო ჩემი მსახიობური კარიერა. შემდეგ მიმიწვია მისმა მეგობარმა. მაგრამ ქართულ კინემატოგრაფში უპირველესად ყველაფერი ეს მსახიობური მონაცემები თუ რა თქვია დაინახა თემური ბაბლუანმა. თქვენი პირველი როლი. ესე იგი ნამუშევარი, ესე იგი. ფილმი იყო ესეთი სიძულვილი და ბანდის უფროსის როლს პროხორს თამაშობდი. რა განსხვავება პროფესიონალ და არაპროფესიონალ მსახიობ შორის?
Arvici. Ara profesyonelle bir zıkla bunu prizeps. Rasir tuğla hep şey içersin, sakıyor biz profesyonel. İse ertuğlu profesyonel. Şey içersin, sintez uğrat. Fizik ursulu yer tutmaz da. Çıta didi... Tocu edeva mis aksınız. Mokletesi ya. Sintezuri, fizikuri da sulyeri, ortoba kovul, dros da kovul zams. Tkoni saparali roli. Mutsurave, begure biz gada prenaşi. Kuca, Dimitri Tavda da buşi, David Mepe. Da, Nodar Omiyadis filmşi, Mokceva, Mepe Miriani. Gitkom tuara uari romelime rolze. Uam razı. Tkens mi rekanze gansakhiri bulik mirebi. Ziritadat umparvelo. Sazogadoe bisagan gari kuli da. Kau gebro bisatvis gansiruli adamianebi arian. Sat poğulubun isini çeşmarite bisatüiz brzoliz zahlas. Rıtmen aşı. Çeşmarite bis rıtmen aşı. Ara rıtmen is, çeşmarite başı. Kavtu ara analoge bin, çoğre başı itkens miyer. Kinoshi, განსახიერებულ გმირებს. თქვენ ხომ არ ახართ ერთ-ერთი მათგანი. თვითონ მაყურებელმა უნდა განსაჯოს. Როგორ მიმდინარეობს ამა თუ იმ როლზე მუშაობის პროცესი? უპირველესად იკითხება სცენარი. Და თქვენ წარმოიდგინეთ, აი ის პირველი შთაბეჭდილება შენი გმირისა, რომელსაც ამ სცენარიდან ამოიკითხავ და შენი გახდება, აი ეს პირველი შთაბეჭდილება ყველაზე უდიდესი. მერე მოყვება უკვე ჩაცმულობა, მერე მოყვება შენი გმირის პროფესია, რა პროფესიის არის, რომელი საუკუნია და ნუ მერე იწყება ამაზე მთელი მუშაობა, მაგრამ ყველაზე უპირველესი მაგალითად ჩემთვის არის იმ სცენარიდან ამოყვანილი იმ გმირის სახე, რომელიც ჩემ მეხსიერებაში რჩება პირველი წაკითხვიდან. რა გაძლევთ თქვენ სტიმულს მუშაობის პროცესში? რწმენა. Რა როლს თამაშობს ეკლესია თქვენს ცხოვრებაში? უმთავრეს და უპირველეს. Უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ ჩემი გვარი მრავალი საუკუნეების მანძილზე ემსახურება ეკლესიას. Ნომისის წმინდა გიორგის ეკლესიას. Როგორ დახატავდით იდეალურ რეჟისორის სახეს? Ან მაგალითად თემური ბაბლუანი, ირაკლი კვირიკაძე, ნიკიტა მიხალკოვი, ვისაც მე ვიცნობ, ოღონდ სხვების მიმართ ბოდიშს ვიხდი, ვინც ჩემთვის ძალიან ახლოს არის მუშაობითაც და ახლობლობითაც და აი მათი ყველა დადებითი თვისებების ერთად შეკვრას. Რა ბუნებრივი მონაცემები უნდა გააჩნდეს კარგ მსახიობს? Ფიზიკური ბუნებრივი მონაცემები ეს აუცილებელია, მე მგონი, მსახიობისთვის. უნდა ცეკვავდეს, უნდა მღეროდეს.
არ ვიცი ახლა როლის და მიხედვით, მე რეჟისორები უფრო ხას უსვენ იმ დამოკიდებულებას, რაც მას შეუძლია. რაც მეტი შეგიძლია, მით უფრო კარგი მსახიობი ხარ. რაც მეტი შინაგანი, აი შინაგანი ძალა გექნება, მით უფრო გამოიჩინება შენი ყოველი უნარი, იქ ცხენზე ჯდომა, ჩხუბია, ცურვა, სირბილია. აქ უკვე ამას რეჟისორის ან სცენარიდან მიხედვით შენი გმირის უფრო ლამაზად წარმოჩენას ხელში უწყობს. ორიოდე სიტყვით გაგვიზიარეთ ახლახან მოსკოვში ჩატარებული კინოფესტივალის შტაბბეჭდილებები. არა, ეს კინოფესტივალი არ არის. ეს იყო კინოაკადემიის პრიზი. ეს ხდება წელიწადში ერთხელ, ესე იგი წინა წლის ნამუშევარს, ესე იგი ეხლა იყო 92 წლის ნამუშევრების დაჯილდოება. და ირჩევა უამრავი ფილმები, ბოლოს დადიან 10-მდე, მაგრამ უკვე პრეზენტაცია მოსკოვში რო გიძახებენ, აქ უკვე მარტო რჩება 3 ფილმი. 3 რეჟისორი, 3 მხატვარი, 3 მამაკაცის როლის შესრულების, 3 ქალის როლის შესრულების, 3 მეორე ხარისხოვანი როლის შესრულების, მხატვარის, კოსტუმების მხატვარის, დეკორატორი, ხმის ოპერატორი, ყოველივე სამ-სამი და კაციშვილმა არ იცის აქ ვის ვიცემენ პირველ პრიზს. ელოდით თუ არა იმ აღიარებას, რომელიც კინოფესტივალზე გვხვდათ წილად. ახლა ამ აღიარებას მე თბილისში ცვლოდი, მაგრამ არ მოხდა. სოციალიც იყო რაღაც ბოლო დღემდე, მაგრამ იქაც არ ვიცი ბოლო დღეს გადაიფიქრეს. ბერლინის ფესტივალზეც მოხდა ისე, რომ ჩვენი მონაცემები, ჩემი პირადად როგორც მსახიობისა, არავინ არაფერი იცოდა და არ ვიცი ახლა ჟიურიმ ბოდიში მომიხადა, მაგრამ მე იმდენად სალაპარაკო არ არის. ახლა იყო ფესტივალი მოსკოვში. ეს არის ერთადერთი ფესტივალი, მე მგონი, მსოფლიოში. მსახიობები ამოწმებენ მსახიობის ნამუშევარს, პროფესიონალები პროფესიონალების ნამუშევარს. და იქ აღინიშნა ჩემი ეს ნამუშევარი თემურა ბაბლონის ფილმში „უძინართა მზეში“ პირველ ნამუშევრად. ეს იყო ჩემი ერთი უდიდესი სიხარული. და აქ მოსკოვის ამ დაჯილდოებაზე, ნუ სამეულში რომ ამირჩიეს, მაგაზეც უდიდესი მადლობელი ვიყავი. მაგრამ ისეთი გრანდიოზული წარმოდგენა იყო წარდგინებებით, რომ ქულები თანდათან ჩემთვის მაკლდებოდა. მაგრამ გამოერკვარო ტყუილად. ძალიან დიდი მადლობელი ვარ ყველასი. ამჟამად რაზე მუშაობთ? ჩემს თავზე. ხარ თუ არა მატერიალურად უზრუნველყოფილი? ხარ თუ არა დაინტერესებული პოლიტიკით? მე მას ვამსახურებია. ხარ თუ არა ოპტიმისტი? ღმერთმა იმედი მომიშველოს. ცოტა რამ თქვენი მეგობრების შესახებ. მათი იმედი და თანადგომა მომიშველოს ღმერთმა. ამ
კითხვასთან მინდა ბარემ ჩემი სპონსორები მოიხსენიო სიყვარულით. ბანკი გულანის პრეზიდენტი ბატონი გურამახრახაძე თავისი უახლოესი მეგობრებით, რომლებმაც უდიდესი წვლილი ჩადეს ჩემ ბერლინში გამგზავრებაზე. აგრეთვე ალი განთაძე, მიშიკო ნიკოლაიშვილი, თენგო ყირდალაძე, რომლებმაც აგრეთვე უდიდესი წვლილი ჩადეს ჩემ სოჩაში თუ მოსკოვში ამ უდიდეს შეკრებებზე ჩემ გამგზავრებაში. უდიდესი მადლობა მათ. ხალხ მრავლობას არჩევთ თუ მარტოობას? ეკლესიაში ხალხ მრავლობას, საკუთარი თავის განსჯის დროს ღმერთთან მარტოობას. რა არის სიკეთე? სიკეთე თავად ღმერთია. რა აზრის ხართ ქართველ მაყურებელზე? ქართველ მაყურებელს თავი არ უნდა მოაბეზრდა, მე მგონი აი ამ რამოდენიმე ხანში მოაბეზრე, მაგრამ ძალიან დიდ ბოდიც გიხდით. უბრალოდ რო დაკპატიჟებენ, ყოველთვის უარის თქმარ შეიძლება და თქვენც ალბათ ნაპატიებთ თქვენს წინაში ამდენჯერ ამ ცოტა ხანში გამოსვლას. რა აზრის ხართ ახალგაზრდა ქართველ მსახიობებზე? ის ურჩევნია მამულსა, რომ შვილი ჯობდეს მამასა. ვისენდობით ბოლომდე და რატომ? ბოლომდე ვენდობი ღმერთს, მამას, ძეს და სულიწმინდას, ღვთისმშობელ მარიამს, მთავარანგელოზებს და ანგელოზებს. როდის გრძნობთ თავს ბედნიერად? შაბათ საღამოს და კვირადილას, როდესაც იმყოფები სიონის კათედრალურ ტაძარში, დაუწმინდესთან, უმეტარესთან, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთან, ცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსთან, ილია მეორესთან ერთად ლოცულობ ჩემი სამშობლოს ბედნიერებისთვის, მისი თავისუფლებისთვის, მისი გადარჩენისთვის. აგრეთვე ლოცულობთ ცოცხალთათვის, ლოცულობთ ჩვენი სახელოვანი წინაპრების სულების ასამაღლებლად, რათა მათ ჩვენთან ერთად შეევედრო ღმერთს ჩვენი სამშობლოს გადარჩენისა და მისი მომავალი ბედნიერებისათვის. თავად როგორ გადაცემას შესთავაზებდით მაყურებელს? თქვენი გადაცემა იწყება 7 საათზე. აი მე მაგალითად ერთს ვინატრებდი, რომ თქვენ გადაცემაში 9 საათზე 9 საათის ლოცვა იყოს, სულ 2 წუთი უნდა. და 12 საათზე 12 საათის ლოცვა, ძილის წინა ლოცვა. იმასაც 2 წუთი უნდა. მე მგონი ხალხს უნდა მოეხმაროთ, მივეხმაროთ ყველა იმ სიძნელების გადალახვაში ამით მაინც. ერთი წუთით იმისათვის, რომ მიმართოთ ყველას.
ყველა უდიდესად მივარხართ. ღმერთმა გაგწმინდოს ჩვენ ცოდვილნი და შეგვიწყაროს.